განცხადებების მიღება შეწყდა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭომ ახალი თავმჯდომარე ერთითვის ვადაში უნდა აერჩიოს. მაუწყებელთან არის ჩვენი კორესპონდენტი ნუცა აბაშიძე, ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ნუცა, თუ არის შენთვის უკვე ცნობილი, რამდენ ადამიანს აქვს ამ პოსტის დაკავების სურვილი? Ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ერთის მხრივ მსხვილი სატელევიზიო ერთეულის ან ტელევიზიის ხელმძღვანელობის გამოცდილება, ეს ერთის მხრივ. ან მსხვილი მედია ერთეულის როგორც მინიმუმ. ეს მე მგონი თვალსაჩინოა, ხო? ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ რა მიმართულებით არის ეს გამოცდილება. მართველობითი. Პირადად ჩემ მე შემიძლია გითხრათ, რომ მემირჩევნია მართველობითი გამოცდილება, რომელიც მოიცავს ერთის მხრივ თქვა ფინანსებთან კარგ ურთიერთობას, ადმინისტრირების ჩვევებსა და უნარებს, ტექნოლოგიების ფლობას, სატელევიზიო ტექნოლოგიების ფლობას,